სოზარ სუბარი საზოგადოებას თბილისის მერის ერთიანი ოპოზიციური კანდიდატის გამოვლენის ფორმად სოციოლოგიურ კვლევას თავაზობს. ალიანსის საქართველოსთვის თანათავმჯდომარის განცხადება დღეს ახალი მემარჯვენეების ოფისში რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელმა წაიკითხა. სოზარ სუბარი ოპოზიციას სოციოლოგიური კვლევის ჩატარებას თავაზობს. ამით ყოფილი სახალხო დამცველი ახალი მემარჯვენეების და რესპუბლიკელების პოზიციას ეთანხმება და პრაიმერის ჩატარებას დაუშვებლად მიიჩნევს. Практикулат გაღალბება არის შეუძლებელი, ამის ძალიან ზუსტი მეთოდოლოგია არსებობს. კი ძალიან დიდ რაოდენობას გამოგიცავთ მოსახლეობის ცნობილება თითქმის 1%-ზე დაბალია. მესამეც ეს ჩდება გაცილებით იაფი. მეოთხე, ამ დროს ოპოზიციის კანდიდატები ერთმანეთს კი არ ებრძვიან და ერთმანეთის მინუსებზე კი არ ლაპარაკობენ და საკუთარ პლუსზე არამედ ლაპარაკობენ ხელისუფლების მინუსებზე. პარალელურად გამოვიკითხოთ, რომ თბილისის რომელ რაიონში, რომელ ბაზაზე, რომელ ოპოზიციურ კანდიდატს აქვს მეტი მხარდაჭერა. იდეა შეიძლება გქონდეს მრავალგვარი იდეა ჩვენ ძალიან ბევრ პოლიტიკურ ძალას შევთავაზეთ დღეს ვინცი თუნდაც პრაიმერზე გველაპარაკება რომ საერთოდ ერთად ყოფილიყავით ერთიან ბლოკში ერთიან პოლიტიკურ ძალაში მაგრამ ეს არ განხორციელდა ეს იდეაც იყო მაგრამ არ განხორციელდა ბევრად უფრო დამძიმდა პრაიმერის თემა მას მერე რაც ის ნოღაიდელის პირად პოლიტიკურ პროექტად გადაიქცა პრაიმერში მონაწილე პარტიებს ამ შეთავაზებაზე კომენტარი არ გაუკეთებიათ, თუმცა აღნიშნეს, რომ სოციოლოგიურ გამოკითხვას ისევ პრაიმერი ურჩევნიათ. ალასანიას გუშინდელი განცხადების შემდეგ ისინი ირაკლი ალასანიას პარტიასთან და დაიცავის საქართველოსთან კონსულტაციებს დილიდან მართავდნენ. დარწმუნებული ვარ, რომ დასრულდება ეს პროცესი შეთანხმებით და იქნება ეს კარგი ახალი ამბავი. ეს გაიგებთ უახლოეს დღეებში. ოპოზიციას ეყოლება ერთი ინკანდო. ყველა ძალა არის დაინტერესებული, ასევე ჩვენი პარტნიორების და მეგობრების ალიანსიდან არიან დაინტერესებული, რომ ერთიანი კანდიდატი გამოიკვეთოს და შედგეს ერთობა და ამიტომაც მიმდინარეობს ეს კონსულტაციები, რომ ის ფორმები, ის პროცესი, რომელიც გამოკვეთავს ერთიან კანდიდატს, რა თქმა უნდა, იყოს მიღწეული საზოგადოებასთან შეთანხმებით. ირაკლი ალასანიას ოფისში კონსულტაციები დაახლოებით 3 საათს გაგრძელდა, თუმცა კონკრეტული გადაწყვეტილება არც ერთ იქიდან გამოსულ პოლიტიკოს არ გამოუცხადებია. ოფისი უკომენტარო დატოვეს ლევან გაჩეჩილაძემ და გოგა ხაინდრავამ. აქ იმდენი სპეცსამსახურები ვერ აქვს ვერ ვიცი. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები კონსულტაციებს ერთიანი კანდიდატის შესარჩევად ისევ გააგრძელებენ. ისინი ხვალ ჭადრაკის სასახლეში საზოგადოების წარმომადგენლების შეკრებაზე მივლენ და მათ პოზიციას მოისმენენ.